გაიმარჯობა მეგობრებო. მინდა გაგახაროთ, რადგან გამოვიდა Schoolboy Runaway 2 გაპარვა სოფელიდან. წინაზე დემო ვერსიას ვთამაშობდით, მაგრამ ეხლა დასრულებული თამაში გამოუშვეს. А мне обязательно ехать к бабушке с дедушкой в деревню? ესე უნდა აუცილებელია რომ ბებოსთან და ბაბოს ვერ ასწრებ გადათარგმნეს, ძალიან სწრაფად ამბობენ. სოფელში არ არის ინტერნეტიო, ჩემ საყვარელ ბლოგერებს ვერ ვნახავო. არა უშავსო, ძლივს მივედითო. ეს გვახსოვს ხო? Галя, иди მშვენიერია და მხმარე მომიყვანეთო. ანუ აქ უნდა გვაპახაონ ეხლა და უნდა გავიქცეთ. დავწერ წერილს, რომ მეგობრებმა მიშველონ სოს. აქედან შემიძლია გავიპარო. მახსოვს, მახსოვს. აქაც რაღაცები მოსათხრელი იყო, ხო? აი ამ ადგილას. ლაფატკა. მაგარი რაღაც არის. ერთი წავიდ. აქ ეხლა დასრულებული თამაში. მაინც აქ ქათამს ქათამო მომეც. გასაღები ავიღე. რისი გასაღებია ხო? ამის გასაღებია. აბა, გავაღე. აქ პლოსკო გვაქვს. ეს როგორ გავაღო? აუ, ატვიორტკა მჭირდება. სად არის ჯერ არ ვიცი. აქ არაფერი არ არის ურნებში. Знаешь, в свое время я стал чемпионом деревни. რაო, რაო? ვიღაცას ესაუბრება. ჩაკუზო არ არის? არის. აქედან ეს შინია აქედან ისვლა. აქედან შევალ. აქ მახსოვს რებს ვაკეთებდით, აღარ მახსოვს. რებს ვლაპარაკობ არ ვიცი. არაფერი არ ჩანს. რაღაც ელემენტია, რაღაც ვიპოვე. აგე ამოსათხრელი. ეს რა არის? ამის დატრიალება არ შეიძლება. აქ რა არის? არაფერი. Ты уверен, что это был лучший ход? ღმერთო ჩემო, ვიღაც ბიჭს ესაუბრება. ნათურა გვჭირდება. აი, გაჩუ. Так я не смогу ничего найти. გავიგე კაცო, მოდი მაშინ ამოვთხაროთ. აა, ვალე, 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 ვალე. ცოტა მალე მიდი. ჰა? ჭია? რათ მინდა თქვენი ჭია? რაში უნდა გამოვიყენო? უნდა ვითევზაო? Ох, надо бы сходить в туалет. არა, მალე, მალე იმოძრავე ბიჭო. ტუალეტში მოდის. მე ვაკეთებ, ვაფერადებ სოს. წავიდა რო? ეხლა ბებო მოდის, ღმერთო ჩემო, ბებო მოდის ყვავილების მოსარწყავად, ან ბაღჩის მოსარწყავად. ნუ მე ვაფერადებ, ხო? აქ ვარ. სოს! პრიკოლია. აქ არიან? ვინ სად არის ვერ გავიგე. ჩვენი ძმაკაცი, რას ზიხარო? შენთან ხო ზიპლაინი არისო სახურავზე. კაი, ზიპლაინი? კარგი, საინტერესო იდეა არისო, მაგრამ როგორ შევაკეთო? რა? მომისმინეო, ერთი კარგი რაღაც მაქვსო. ატმიჩკა? ატმიჩკა რა არის? არ ვიცი. მაგრამ უფასო არ არისო. მეგობარი ხარ და რაღაცას მეჩმახები აქ? ეს ტიპი მოდის აქ? ღმერთო ჩემო. რო გავიქცე დამიჭერს? რო ვესაუბრო და ვითომ დამინახავ? ვეჭველი მუშავებსო? Сделка, правда? სამი კანფეტი მომიტანეო და მოგცემო. კარგი. სამი კანფეტი მეკაიფები? კარგიო, მაგრამ კიდია. წავალ ესე, ეხლა ბებოც მოდის. არ მაინტერესებს. იმედია აქედან ხო არ ჩამოვა პადლიდან? კანფეტები უნდა ვიპოვო, მაგრამ აქ რა გაქვთ? არა, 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 არ მინდა ეგ სკანვორდი. ესენიც ვიპოვე. Беглец нашелся. დამიჭერს ეხლა. სად ვარ? სად ვარ? სად ვარ? სად ვარ? თავი გამანებეთ. სად არიან? სად არიან? არ ვიცი. მე მეძებენ. თავი დამანებეთ. ო, ძაღლი. Тише, тише. Постараюсь найти твой корм. მოდი აქედან ბებო. წაწერე შენი სკანვორდები. სიარულის ხმა მესმის, მაგრამ ვერ ხვდები სად არიან. ვაფშე ვერ ხვდები, დაბლა არიან? როგორ დავაგდო ეს რაღაცები? იქნებ აქ არის ნათურა. ნათურა მჭირდება ხალხო. აქ რა არის? საპირფარეშო. ეს რა არის? შემიძლია გავცურო? ეს არ ვიცი რისთვის მინდა, მაგრამ ჯერ აქ დავაგდებ. თუმცა არა, რათ მინდა ეგ? არაფერი არ უდევთ აქ. ოპა, აქ ვინ არის? ვინ არის? კანფეტი. ერთი კანფეტი ვიპოვე. კაი. რომ მივცე ერთი კანფეტი იმ ტიპს? მაცალეთ, მაცალეთ. Дам отмычку. Отличная сделка, და правда? ჯანდაბა. რა მიჭირავს, ვერ გავიგე. დამიჭერ? და თავი ამანებეთ. კანფეტებს ვეძებ. ეს. ტელეფონი? კაშო, არა. Как же ты меня утомляешь со своими хитростями. საიდან მოვიდა? აუ, მე გადავებით. მეზარება მის გაკეთება. მეტი საქმე არ მაქვს. ნეტა რამდენჯერ შეიძლება? აქაც ყოფილა ერთი რაღაც. ეს ტუალეტის ქაღალდი. აი ესე ლაფატკა ჯერ არ მჭირდება. სამი კანფეტი მჭირდება, ერთი მაქვს მხოლოდ. ან ნათურა მჭირდება მაინც. გამოვიყენო ეს რაღაც ვაიმე. აა, იქნებ ამას უნდა მივცე რაღაც. შეჭამა და რა, ვერ გავიგე. ანუ შევაჭმევინე ამას და რა მერე? არაფერი არ დევს, შეხედეთ უბრალოდ. ნა რატო ანათებს ნათურა? გონია დებილი ვარ? ვერ მივხვდები რომ ნათურა ვარჩემ. აქ. Ну вот, молодец. Теперь будет разговор серьезный. აა, თავი დამანებე. საიდან მოდის ვერ გავიგე. თავი დამანებე. ეს მარტივია. აქედან ესე, ოღონდ არ დამიჭირონ. ესე მახსოვს, წინაზე გავაკეთეთ. ბებო ისე ყვავილების მოსარწყავად მიდის. აქ კიდე რაღაც დებილობა ვიპოვეთ. აჰა, ძაღლის საჭმელი, შეგვიძლია ძლივს ვაჭამოთ ძაღლს. როგორც ვიცი, ამ თამაშში Так, так. Не спит ли он там случайно? სად ვარ? ვინ არის? <laughs> რას ვაკეთებ? კრუგებს ვარტყავ? წავიდა? წავიდა ძაღლი საიდკენაა, აღარ მახსოვს. აქეთ არის ხო? ხო, ძაღლი აქეთ არის. დამაცადეთ, დამაცადეთ, დამაცადეთ. დამაცადეთ და კრუგს დავარტყავ. Пойду машину гляну, что-то там стучит. აჰა. Разговор серьезный. არა, არა, სირბილი რატო არ არის აქ? მე ვმუშაობ. აჰა, მე ვმუშაობ, მე ვაკეთებ, გამადები თავი ვაკეთებ. რატო მიჭერს ისე? მე ხო ვაკეთებ საქმეს. ტვინი შეჭამა. აუ, ეხლა ისინი უნდა გავაკეთო, მეხედავებით? ვაკეთებ, ვაკეთებ. დრები ერთ წერილი. გავიქცეთ. გაჭედა თუ რა არის ეხლა? რა უბედურებაა, გაჭედა? მერთო, ეს თამაში რო გაგიჭედავს კიდე, მეღადავებით? მეღადავებით? გაჭედა თამაშმა. თავიდან უნდა დავიწყო, ხო არ მეღადავებით? ხალხნო. თავიდან უნდა დავიწყო ვაიმე, ღმერთო. ეს რო გავაღო ერთი, ხო შემიძლია პრინციპში. აუ, მეზარება და პაროლი სადღაც სახლში უნდა იყოსო. აა, აქაც შემიძლია გავთხარო რაღაცა? კაი, მაიცეთ. აი, ამოვთხრი ეხლა, აი, რაც კი შემიძლია. აი, ესეთი განათებული ადგილები რო არის. აქედან შემიძლია გავიპარო? What? აქედან შემიძლია გავუცურო. რა მაგარია? ძალიან მაგარია ხო? თამო გასაღები რომელ ქათამს აქვს? ვაიმე, ბებო დამინახა. ბებო დამინახა. ოპა, მე აქ ვდგავარ. ვაფერადებ, ვაფერადებ. ისევ ტუალეტში მოდის ეგ ვახჩ. ნელ-ნელა ვაფერადებ, სანამ მივა ეხლა ამ ტუალეტში. გავიქცე? ოკეი. შემიძლია დავიმალო. დავიმალები, დავიმალები. ვერ დამინახავენ წესით. ვიცი ჩუმად. აჰა, ჭამე. ჭამე და გაჩუმდი. აქ ეხლა არ ამოვლენ, არა მგონია. ჰა, ნათურა ვიპოვე. აქ როგორც ყოველთვის არაფერი არ არის. აქ ადრე სიკატორი იდო. ეხლა აღარ არის. კაი, იცით რას ვფიქრობ? ნელა, ნელა, ნელა. ნელა, ნელა, ნელა. იქნებ აქ დევს. არაფერიც არ დევს აქ. კაი, ზემოთ ავალ ისევ. ოთახებს ესენი გავაღე? ცოტა ჩუმად, მენ. ოთახები უნდა დავიარო და ვიპოვო. ამით ხო შემიძლია გავცურო? წავედი გავცურო. წავედი კაცო, გავცურო აქედან. აჰა, ესე? ნუ თუ გავიპარები ახლა. აა, ინსტრუქცია გვჭირდებაო და ეს ვინ არის? აქედან ვერ გავდივარ? მე მალე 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 სანამ ბაბუ ტუალეტში არის, იმ ოთახში შევალ, სადაც ზიან ესენი. უნდა იყოს რაღაცეები. ოპა, ოპა. კაი, აქ არაფერი არ არის. იმედია კანფეტი არ გამოვტოვე. აჰა, ყვითელი. მიდი, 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 მალე, მალე გაიგე. ეხლა ეს კარი გაიღება. ეს არ ვიცი რა არის. ძაღლის საჭმელი. კაი. აა, ის ძაღლთან მივხვდი. ატვერტკა იყო ხო თუ არა? რა იყო კაცო? გასაღები, მაიტა ქათამო. ბაქათოზე როგორ არ ვედი? აჰა, ჭამე ძაღლო. ეს მომეცი, აი ეს რა არის? რისი რა არის, არ ვიცი, მაგრამ წავალ გავაღებ ეხლა აი იმ ოთახს, აი ამას გავაღებ ეხლა. ატვერტკა არ მაქვს, ხო? არ მაქვს. თუ ეს? არა. აბა რაში უნდა გამოვიყენო ეგ რაღაცეები? არა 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 არა. წადით, წადით, ვაიმე, ჩემი ნიჩაფი. <laughs> ესე რატო დადის? რატო დადის ესე? გაბატებე თავი, გაბატებე თავი. დაბლა უნდა ჩავიდე მალე. დაბლა ჩადი მალე, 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 მალე. ვერ დამიჭერს ესე, ვერ დამიჭერ, ვერაუ. თოკი რა თმიდა? აჰა, დაავიწყდა ხო? დამიკიდა. მშვენიერია. ეს თოკები და რაღაცეები რისთვის მჭირდება, ვერ გავიგე. სად უნდა მივამაგრო ეს ყველაფერი? აქ რაღაც დეტალები აკლიაო და უნდა ვიპოვო სადმე. ხო, მაგრამ ეს ყველაფერი რა არის? ვაიმე, არ ვიცი რა. კაი, აქედან ესე ჩავიკუზები, ხო? შეიძლება ვერ დამინახავს თუ ჩაკუზული ვივლი. ხილად აქ ლაფად კადევს. შიტოკი. აი ისევ ატვერტკა მჭირდება. არა მაქვს ატვერტკა. აა, ატვერტკა ვიპოვე. ადრე გეთქვათ, რომ აქ იყო. ვაიმე ბებო. მალე, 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 მალე წადი. გადი ქათამო. ძლივს გავაღებ ამას და ავიღებ, არ ვიცი რა არის. აა, აქ სხვა რაღაც. ატვერტკა აბა რისთვის მჭირდება? კაცო, სად უნდა გამოვიყენო ატვერტკა? კაი, ჩავიკუზოთ. ატვერტკა დაგვჭირდება შიტოკისთვის. Maybe. თითქმის გავაღე. Я её совсем не вижу. გავჭერი რაღაცა? რაღაცები გავჭერი პროსტა? ოკეი. რა უქენი? I don't know. ფრთხილად, ფრთხილად. ჩუმად, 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 ქათამო. აქ რაღაცა წერია. ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. DH-ში animation. <laughs> ვინც შექმნა ეს თამაში? კაი. კაი, ბებოც წავიდა. წამით მაშინ სამზარეულოში შევალ. არ დაგვითვალიერე. აუ, ეხლა ისე კანფეტი. აქ რა არის? ღმერთო ჩემო, კანფეტები და რაღაცები მივარდება. კიდე კანფეტი. 1 2 ჯანდაბა ერთი წამით, აი ესე. ღმერთო ჩემო, აქ Как же ты меня утомляешь <laughs> დავიდა მადამე ქალო. ვაიმე ვერ ვასწრებ, ვერ, ვაიმე ყველა ნივთი მან დავტოვე. დებილი ვარ. მიდით, შედით, შედით. მოგხედავთ ეხლა. ორი კანფეტი მაქვს. ტორმოზი მაქვს, რაღაც ტორმოზი. რა ტორმოზი ერთი? აქ რო ჩავდო რამე? არა, ინსტრუქცია მე რა ვიცი, იქ ინსტრუქცია სად ჩემ ფეხებში არის. ტორმოზი რა მჭირდება? აქ ზემოთ რო ავიდე, საწოლში იქნებ არის რამე. რაღაც რა წერია? ვინდი? სამი? ეს ბლოგერია? ის ვინდი ხო არა? ია წავიდა. ღმერთო ჩემო. არ ვიცი. არ მინდა რომ ბებო ისევ დამინახოს. რამე. Вижу, ты опять хочешь сбежать. Можешь попробовать сбежать на лодке. აა, მანქანის გასაღები? Oh my god, მანქანა შემიძლია გავაღო. ეს ბიჭი კიდე რას მეუბნება? ხედავ ისევ გაპარვას ცდილობ, შეგიძლია გაიპარო ნავითო, მაგრამ ამას მივხვდი უკვე რომ შემიძლია. <laughs> ჩრდილი დავინახე. გადი ბებო, დამალებე თავი. მანქანა უნდა გავაღო, შეიძლება მანდ ვიპოვი რამეს. ჰოპა, ჰოპა, მგონი არავინ არ არის. მალე მიდი იარე. როგორ იმას ავქნა ეხლა? მანქანის სიგნალიზაციის პულტი ვიპოვე. ვსიო? შემიძლია დავასიგნალო თუ როგორ? სად წავიდა პულტი, გამოვიყენე? იქნებ აქ უნდა დავთესო რაღაცეები, არ ვიცი. სმეშოკი რაში უნდა მჭირდებოდეს? ვფიქრობ, შემიძლია აქ ვნახო. გადი! კაცო, ეს რა არის რაღაც პოკეტი? ბიჭო, რუსული ბლოგერები არიან აქ. ძალიან საყვარლობაა, მინდა გითხრათ. ღმერთო ჩემო! მეშინია რომ ისევ დამიჭერენ, მაგრად არ მინდა. არც თავიდან დაწყება. კიდე ერთ კანფეტს ვერ ვპოულობ, ხალხნო. აქ ე კანფეტი. <gasps> სამი კანფეტი მაქვს. წავადი, წავადი, წავადი იმ ბიჭთან. ძლივს მოგვცემს იმას ატმიჩკას თუ რაღაცას. Sorry, არ ვიცი როგორ აა ქართულად. აქ ინსტრუმენტების ხლების თავი არ მაქვს. აჰა, მომწა! აქ ეს ზიპლაინი ხალხნო, შეხედეთ ამას. ეს ატმიჩკა რისთვის მჭირდებოდა? არ მახსოვს. იმდენი რაღაცა გავაკეთე აქ, რომ აღარ მახსოვს. ატმიჩკა სად უნდა გამოვიყენო არ მახსოვს. თავი გამანებებ. ვაიმე ლამისა გავიჭედე, ეს ხა მაკლდა. არ მუშაობს შენი ატმიჩკა, რაში გამოვიყენო, მითხარი. არაფერს აღარ მეუბნება. ჯანდაბა მაგის პაროლი. 3 4. ღმერთო, არა, არა. ვეღარ ხვდები. მანქანაში რაღაცა რო გავხსნა, დავიჯერო, აქ არაფერი არ იღება? აქედან რო გავიპარო, მაგრამ არ. ხტება. არ იცი სახტომვა. ძაღლი ჭამს. აქ უკან არაფერი არ არის. ვაიმე! Дел полно, а ты? თავი გამანებეთ. თავი გამანებეთ. არა, არ უნდა დამიჭიროს, არ უნდა დამიჭიროს. აუ! აქ არ ჩამოდიან ხო, როგორც მივხვდი? რა უნდა? სუდოკუსის ხომ არა, პაროლი ხო? არ გადამიღია. ფუ, კიდე კაი ამჯერად აღარ გამიჭირდა ამ მომენტზე. მივხვდი. იმ სუდოკუსს უნდა გადავუღო სურათი. და დავუსატკავო მაშინ, როცა ავა ბაბუ სადმე. აქ რა არის? საათი გვაქვს, ფოკი გვაქვს, ნახატები და არაფერი არ იღება. აქ ბალიშებშიც არაფერი არ არის. ნახატის უკან არაფერი არ იხსნება, მოკლედ არ ვიცი. დაველოდები კაი, როცა წავა. ველოდებით. და ორივენი მიდიან სადღაც. სუდოკუ, სუდოკუ, ხო? სურათი უნდა გადავუღო. მალე, მალე, მალე. Goodbye, goodbye. წავალ აქ და ჩავალ. <gasps> მივხვდი, მგონი მივხვდი ერთი წამით. მერე რაღაც მეხუთე მწკრივი, მეორე ორიანი უნდა იყოს წესით. მესამე ცხრიანი. Ого, это оказалось сложнее, чем я думал. გავაღე. აუ, რა არის აქ? ბენზინი? ეს რეები არის? ესეც? არა, არა, მატორს ავიღებ. One moment, წავედი იქედან. ტუალეტში მოდის ისევ. ერთი ინსტრუქცია დარჩა. აქ რო დავაგდო შეიძლება? არ აგდებს. Oh, hello. <laughs> გავიქცე? ხოპა, აქ ვარ. ზეთი რაში უნდა გამოვიყენო ეხლა? ჰოპა, ჰოპა, ჰოპა. ბევრი რაღაცა არის რა და ვერ ხვდები. ისევ დეტალები akლიაო. რა დეტალები ამიხსენი? ძალიან ბევრი ინსტრუმენტი მაქვს. ზეთი მაქვს. ალბათ რო ჩავასხა მატორში. ინსტრუქცია მჭირდება. ეს შლანგი ყოფილა. ალბათ ონკანი უნდა იყოს სადღაც. ვაიმე, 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 ფრთხილად. ონკანი სად ოღონდ? სახლში? აქ ვერ ვხედავ ონკანს. ამასაც ვერ ვიღებ და არ ვიცი რა დევს. ისევ მოდის? ისევ ტუალეტში მიდის. ვერ გავიგე სად მიდიხარ ბოლოს და ბოლოს. ეს რო გადავჭერი რა მერე, ანუ. გამანებე თავი. ვაიმე ვეღარ მოვასწრებ ეხლა ეს გამოხტება თავისი ტუალეტიდან. თავი დავანებე. თავი დავანებე. აქ არ მოვლენ. <laughs> Easy peasy. რა კაია რომ აქ არ ჩამოდიან. ხო, ეხლა მივხვდი რომ მართლა იუთუბერები არიან აქ. ინსტრუქცია მჭირდება და მეტი არაფერი. ინსტრუქცია თვალით არ მინახავს. ვაიმე ისევ აქა? მე ვმუშაობ. ვაიმე სად უნდა ვიმუშაო, აღარ მახსოვს. <laughs> ვეღარ მოვასწრებ. დამეხმარე ძმაო. ვერ ვიპარები. აუ ეს ბებო ისევ გამოდის. Hello ბებო. Goodbye ბებო. ვერც დამინახე რადგან ჩაკუზული დავდივარ. ქათმი! აქ რო ჩავაგდო ქათამი. შედი შიგნით, მიდი შედი, შედი. გაიარე ქათამო. არა გაიჭედა რა, აღარ შედის დაბლა. აქ გამახსენდა. ჩემი ატმიჩკა სად არის? ჩემი ატმიჩკა სად არის? გამახსენდა ხალხნო რომ სამზარეულოში კარი არის. იმისთვის გვჭირდება ატმიჩკა. სადღაც აქ ვარ დავკარგე. რა, აქ მოდის? ეხლა მაგიდა. გაიცეხე! გამადები, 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 დავი. ატმიჩკა დავკარგე სადღაც ხალხნა. აზე ხარ? სად დავკარგე? სად ჯანდაბაში? აქ ვარ დავაგდე. სად დავაგდე ღმერთო? რატო არ შემიძლია უბრალოდ დამანებე თავი ქალო. მე ერთად ჩემი ტვინი გამიხუნე სად ატმიჩკა სად არის? ღმერთო. აჰა, ესენი აქ არიან. კაი. სად არის ჩემი ატმიჩკა? სად დავკარგე? მგონი თოკი ავიღე და ატმიჩკა სადღაც დამივარდა. ბებო აქა? ვაიმე, ღმერთო. უი, აქ არაფერი არაა, ხო? კაი, დაველოდები, როდის წავა ბებო აქედან მოსარწყავად თავისი ყვავილების და ისევ ლოდინი. ოკეი. სიკატორიც დავარდა სადღაც და პროსტა გაქრა. კაროჩე, ეს თამაში ბაგებით სავსეა, ან და სადღაც და გდია მაინც. მე ეს ბებო წავა თუ არა? წადი ბებო რა. ოჰ, ძლივს! წადი ბებო, წადი ბებო. ატმიჩკა სადაა? არ ვიცი, ეს დანა რაღაცეები. მე რა პატარა ვარ, კაცო, არა. გამადები თავი. აქ რამე არის? რამე დევს, ბიჭო, მითხარი. ტელეფონი მომიტანეო, რომ რაღაც სქემა ვნახო, თუ როგორ გაიპარო. ვერ ვიღებ იმ დებილობო ტელეფონს, რა ვქნა? გეუბრები ბაგებით არის სავსე თუ რა ხდება, ვერ გავიგე. ეძებენ თუ რა შვებიან. კაცო, ვერ გავიგე. Пытался сбежать, говоришь? არა, ისე ღმერთო ჩემო, კაი, გავტე ხა, ვიზავ კაცო ყველაფერს. 10-12%-ზე მაქვს გაკეთებული ჯერ საქმე. 100%-ამდე რო ვალთ, რა მოხდება წესით? მოდით ეგ მაინც ვცადოთ. ძალიან ნელა შვება my girl. თითქმის მოვრჩი. თითქმის 100%-ამდე ავიდა, კიდე ცოტათი დარჩა. აბა, რა იქნება? Ну вот, молодец, справился с дровами. ცხრიდან სამი ენდინგი. ვაუ. მაინც ეხლა თავიდან უნდა დავიწყო? No way. სავარაუდოდ, მაიცა. ამასაც თუ მთლიანად შევღებავ, ესეც ენდინგი გამოვა, ხო? კაი, მივხვდი. ანუ თუ ყველაფერს შევღებავთ და საქმეებსაც გავაკეთებთ, მაშინ გამოდის რომ მოვიგებთ. აუ, კიდე ნახევარი დამრჩა, ღმერთო რა რთულია. კარგი შვილიშვილი ვიქნები და გავაკეთებ იმას, რასაც მეუბნებიან ბებია და ბაბუა. მინდა ვისეირნო მეგობრებთან, ამიტომ მთლიან საქმეს გავაკეთებ. იმისთვის, რომ ოღონდ გამიშვან. Долго же ты возился. Такое чувство, что кистень... Иди гуляй. რა? ცხრიდან ოთხი ენდინგი არის. ერთი ენდინგი ვცადოთ ამეებით. კაი, ერთიც დამრჩა. მიდი მალე, მიდი მალე, ცოტა. ო! Ну, грядки вроде в порядке. აქ ერთი ბალახი გამოტოვეო. წადი, ახლა შეგიძლია ისეირნო, მაგრამ საღამოს კიდევ მუშაობა გელისო. ეს გამოდის მეხუთე ენდინგი ცხრიდან. ანუ გამოდის, რომ სამი ენდინგი გავიარეთ. ყველაზე ადვილი ენდინგები. ვერ გავიპარეთ ვერც რაღაც იმ ტროსით, ტარზანკა თუ რაც არის. და ვერც ნავით, რადგან უფრო გაცილებით უფრო რთულია. თუ გინდათ რომ სხვა ენდინგები გავიარო და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ასე შემდეგ, მოკლედ თქვენ იცით. მე ამას დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. როგორ მოგეწონათ ახალი School Boy? დაწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს თქვენი აზრი.